თუ დავაკვირდებით ციტრუის ხელოვნებო თანდათან იხვეწება. აი ტყუილი, ტყუილის დამზადების ტექნოლოგია, როგორც ეს მოთხოვნადია ბაზარზე და სამწუხაროდ ტექნოლოგიურად სწორედ ტყუილის დამამზადებლები ითვისებენ უპირველეს ყოვლისა ყველა ახალ გამოგონებას, რომელიც კი შეიძლება კომუნიკაციებში გქონდეს. მაგალითად, ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, რომელზეც ახლა არის საუბარი, არის მაგალითად ხელოვნური ინტელექტთან დაკავშირებული, რომ ხელოვნური ინტელექტი უკვე ხედავთ, რომ არაერთი სხვა ქვეყანაში უკვე ჩატარებული არჩევნების დროს იყო გამოყენებული აუდიტორიის, უბრალოდ ამომრჩევალზე ზეგავლენის მოსახდენად, მისი ფიქრების და აზრების მანიპულირებისთვის და რა თქმა უნდა ამ მხრივ გამონაკლისი არ იქნება არც ერთ შემთხვევაში ჩვენი არჩევნებით. ხო, იქ გამოიხატა ეს როგორც ეგრეთ წოდებული deepfake-ის, ანუ ღრმა ტყუილის, მამალი ტყუილის შექმნაში, რომ როგორც არის მაგალითად იმიტირებული ვიდეოები, სადაც ვერ გაარკვა ადამიანი, რომელიც ამ ვიდეოში მონაწილეობს, მართალია თუ სინამდვილეში არსებობს თუ არა, ასევე ტექსტების შექმნასთან დაკავშირებით, ცრუ გვერდების, ცრუ ანგარიშების შექმნასთან დაკავშირებით, ანალიზებისთვის, საზოგადოებრივი აზრის მანიპულირების, ყველაფრისთვის მოხდა უკვე ახალი ტექნოლოგიების გამოყენება არაერთ არჩევნებში და 24 წელი ზოგადად არის და იყო არჩევნების წელი, ჯერ კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები გვაქვს წინ, არა მხოლოდ საქართველოში მათ შორის, და ვხედავთ, რომ ეს ტენდენცია არის და ახალი ხერხებით, ახალი ხელსაწყოებით ხდება უფრო ძლიერი ტყუილების შექმნა. მაგრამ რასაც პრინციპში ვერ აბიჯებს ეს ტყუილი, სადაც ის მოკლდება და ფეხებიც მოკლდება, არის ადამიანების ინდივიდუალურად ადამიანების კრიტიციზმი და გონიერება, რომ მანდამაინ დაუკვირდნენ თუ კი ვინმე ცდილობს მათ შეცდომას შეყვანას. როგორ შეიძლება ყველაზე მარტივი ხერხები შეგვეძლია ჩვენ ვთქვათ, რითაც პირველ რიგში ნებისმიერი ტექნოლოგიით დამუშავებულ ტყუილს შეიძლება ადამიანმა გაუძლოს და არ მოტყუდეს. პირველ რიგში ეს მაინც არის შენი გონება, რომელსაც უნდა მოусმინო. როგორც წესი, манипуляციური ინფორმაციები პირველ რიგში მოქმედება ემოციებზე. ჩვენ ამაზე არაერთხელ გვისაუბრია. ანუ თუ კი ვიღებთ ინფორმაციას, რომელიც ვატყობთ, რომ ემოციურად ჩვენს დიდ ზეგავლენას ახდენს, აქ უნდა დავიცადოთ და მასალიდან ხოლმე ბებია ჩემი, რომ როცა ვრაზდები ვინმეზე, წინასწარ ერთი 10-მდე დაითვალეო, ჩუმა ჩემთვის გულში და მე უთხარი პასუხია, ნუ მე თქვა თამატებდა, რომ შეგიძლია ამ დროს ლოცვაც წარმოთქვაო გულში, იმიტომ რომ მორწმუნე ადამიანი იყო და ამას მასწავლეთ, მაგრამ თქვენ ნებისმიერი სხვა ხერხით შეგიძლიათ გამოიყენოთ, ვიდრე რაიმე ტიპის რეაქციას მისცემთ, ან თქვენს გონებაში ბოლომდე შეუშვებთ ემოციურად მოტივირებულ ინფორმაციას, მანამდე დაითვალეთ და დაფიქრდით, ეს ახლა რასაც თქვენ ისმენთ, თქვენი გონებისთვის იყო მოწოდებული, თუ იმისთვის, რომ უფრო ემოციური გავლენა ექონოდა თქვენს. თუ კი უფრო ძლიერია მეორე ნაწილი, ან ემოციური ნაწილი და რაციონალიზმი იმ შინაარში, რომელიც მოგოწოდებათ ნაკლებია, განგაცვიფრად, გადაგრიათ, ან პირიქით დადებითად განგაწყოთ, ოღონ ძალიან ძალიან ესეთი დადებითი განწყობით შემოვიდა თქვენთან, ამ დროს ჯობია, რომ დაფიქრდეთ და მერე უკვე წახვიდეთ დანარჩენ ნაბიჯებზე, რომ ცოტა ხნით გადადოთ ეს ინფორმაცია შეგიძლიათ. შემდეგ ნელ-ნელა დაუბრუნდეთ წყაროებს. აი აქ გჭირდებათ მეორე რამ, რაც მგონია, რომ ყოველთვის არის აუცილებელი, რომ გქონდეთ. ეს არის ის, რომ იცოდეთ, იცნობდეთ, მხარს უჭერდეთ და გამოიყენებდეთ სანდო მედიებს. მედია, ჟურნალისტიკა, ანუ მთავარი მხარდამჭერი ამ დროს ადამიანის გადასარჩენად, რომ ეს შეცდომაში არ იყოს შეყვანილი. თქვენ აუცილებლად იპოვეთ, იმიტომ რომ არსებობენ ეგეთი ქართულ, როგორც ქართულ მედიაში, ისე უცხოურ მედიაში არხები, მედიები, რომლებიც ესეთი როგორი პრინციპებით, იცით, აი მართლა სიმართლის მსახური პრინციპებით ქმნიან შინაარსებს. თქვენ ისინი დროში შეგიმოწმებია, თქვენ ისინი გაკითხავენ, როცა თქვენი პრობლემა გჭირდებათ, ამიტომ ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანმა შეიძლება ნახოს სანდო მედია არხი, რომელსაც როგორც წესი დაუკავშირდება ამგვარი ინფორმაციის გავრცელების დროს, მისგან დაელოდება, ან მეტიც თხოვს, რომ
მათ ნაცვლად ამ მედიებმა მოიკვლიონ ინფორმაცია იმ შინაარსზე, რომელიც მიიღეს სიმართლეა თუ არა. ნუ იმედი ვაქვს, რომ უკვე ეს მედიები დაახვედრებენ ინფორმაციას რეალურად, რასთან აქვთ საქმე. ამიტომ მიაკითხეთ თქვენთვის სანდო წყაროს. დანარჩენი ახლა თქვენ თვითონ ისწავლოთ ხელოვნური ინტელექტის გამოყენება, ჯობია თქვენი პროფესიებისთვის გამოიყენოთ, იმიტომ რომ ახალი ტექნოლოგიები ზოგადად კეთილ საქმეებში შეიძლება გამოიყენო. ეს გამოწვევასთან ერთად ახალი ტექნოლოგიები არის ძალიან დიდი შესაძლებლობები და მნიშვნელოვანია, რომ ის პატიოსანმა კეთილმა ადამიანებმა პროფესიულად თავისი მიზნებისთვის ყოველთვის კარგი გზით გამოიყენონ. ეს არის ზოგადი რჩევები, რომელიც შეგვიძლია გქონდეს.